Da, vă dau feedback for moleculului genetic este institutul pentru a ne-o spune ce ori să vă trebuiți de interes. Întrunda și atunci de dimineață, să te mi de nadluba cam mult s-a dus agrarul universității Sanțoanelor, să te navici la Dadga, da, trebuie de Christi sau Celebeli, Smolecul Genetic Institut, ce am ocalibat agrarul universității și Madluba. Inda, Madluba, ca de o hadă, pe la, pe la Damian Sfinț Movida, am prezentația ză, ac șelba it casă, tanometrove, biologis, elita, ac ares țarmat generita, de la tot edmă la vas, o gaxenit. Imis camorom, cels șesul după sot aprilș, este tristin, șesul da, samuți țeli, tenemis, aumucenit, structuri aumucenit, dar ne ce moxene bas, satavuri, sote, samuți țeli, magram, și eu ce vreau, am să mă țin ce ganoloba și ați hteva de moleculă genetică. Și ai mai spus ce ganofilo, moleculă genetică, sunt studiți, am o țină vita, am o țină vita, gegmed. Mulțumesc pentru presa și aia, se pentru statie, dar e pe ce te rog, ne hlad. Briliantis, iubile se htie, ne ce știi statie. Stalea mișloane, tare realis. Deci, ne revis, da, în tare episod, când s-a potrivit, mi-au zis sau cunosc biologii, stis, este inimis, structuris, dat gena. Pirul slide de inimis structura, cu el a spus că a dat snobili, romelic, cu el scoli sa funcționa la și bașul sau lume, că e sa zis, e gen, nu știu, nu știu, vitraji, sa sa diloci, am autorem și sapativ cenulot, aia se ასეთი რაღაც კარაკეთის კამბრიჯის უნივერსიტეტში. Და შემდეგი სლაიდი არის ორი ავტორია. ეს არის ფრენსის კრიკი, რომელიც 2004 წელს გარდაიცვალა. საბჭოთა კავშირში არასდროსან ყოფილა, ერთხელ იყო ჩამოსული ბიურაკანში, სადაც იხილავდნენ სიცოცხლის წარმოშობას დედამიწის, ესე იგი ჩვენ პლანეტის გარეშე, რამდენიმე ათეულ წელს. Შემდეგი ავტორი არის Rodsoni, James Rodsoni, romelic am DNA-mi structuri și statis gamocafonemi structuri și uzdașuditulis. Da, mi-a picat o problemă, ca țels, agrarul în ustăci, mi-a oț chimicos, da, oț biologos. Da, nu sunt albat, și-l baseti didi Toni s-a făcut în Verga, că tot mai rar, pe la Piro pe Biașe, nu e vreo, socialia, nu știu, nu vani, am făcut în Verga, că tot, da, chide vertu, magale, tu unde ai fost, o să nu rămâi, statia lui Gamu, că tot uzda și uite ce fac, magram, rodesați, am modul de mușaute, nu am văzut, că e uzda sami, uzda uite ce se fac, da, a fahal gazda de mine, s-a dat prismir, ce vreau și uite. Შემდეგი ეტაპი DNA-ის შესწავლის საქმეში ცხადია დაკავშირებული არის ფრედერიკ სენგერის სახელთან, რომელიც არის ორგზის ნობელის ლაურეატი, პირველი ნობელის პრემია მიიღო, როდესაც ცილების სტრუქტურის დადგენა მოახდინა, მოახერხა პირველად და შემდეგ 58 წელს და შემდეგ 30 წელს შემდეგ მეორე არანაკლებ მნიშვნელოვანი მეთოდი შემუშავა DNA-ის პირველად სტრუქტურის განსაზღვრისა, ესე იგი ბუძეთა მონაცვლეობის, უნდა ითქვას, რომ მაშინ ნობელის პრემია მიენიჭა ასევე მაქსიმს და ჯილბერტს, ქიმიური მეთოდი ჰქონდა ჩამშვილი, მაგრამ ძირითადად ბიოლოგიაში შემორჩა ეს სენგერის მეთოდი, რომელიც დღესაც იყენებ და ჩვენთან უნივერსიტეტშიც ეს გამოიყენა. შემდეგი, შეიძლება ითქვას, გადატრიალება მოახდინა ამერიკელმა კრეგ ვენტერმა, რომელმაც უკვე თუ სენგერის შემთხვევაში 5000 ნუკლეოტიდის სიგრძის ბაქტერიოფაგის სტრუქტურაში და კრეგ ვენტერმა მოახერხა ადამიანის გენომის სტრუქტურის გაშიფრვა, რომელიც არის 3 მილიარდი ფუნტზე.
წამინდათი ფუძე ნებს დაგი 2000 წელს მის მოხდინა უნდა იყოს რომ მაშინ იყო დიდი პროექტი ადამიანის გენომის და კრეგ ვენტერს გრანტი არ მიცეს ამ პროექტიდან და მე ის დავკავშირდა კერძო ფირმას და რაღაც თავისი მეთოდი და ეს საფრანგის მეთოდი დაამუშავა და იმ გენომის კონსორციუმს გადაასწრო როგორც იმით უფრო იაფი იყო და პირველმა ეს გამოაქმნა 2000 წელს იყო ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა სწორედ პრესკონფერენცია კლინტონისა და ბლერის მაგრამ შეიძლება ზოგიერთს ეს ახსოვს ძალიან მნიშვნელოვანი ამბები აი როგორ გამოიყურება ადამიანის გენომი რომ ჩაიწეროს აი ასე საფრთხე აი რამდენი ციგნი არის საჭირო ამდენი ციგნი არის ეს ლესტერის უნივერსიტეტის სტუდენტებმა ეს დნმ-ის სეკვენსი როგორც ვიზახეთ ჩაწერეს და ციგნების სახით დაბეჭდეს და ამდენი ეს ძალიან დიდი ზომის ინფორმაცია 3 მილიარდი ფუნტი და როგორ იყო პირველად ეს კრეგვენტერის პროექტის განხორციელებას დაჭირდა 200 მილიონ დოლარი. იმ კონსორციუმს დაჭირდა 2 მილიარდი. ცოტა მოგვიანებით იმათაც გაიგო. შემდეგ ეს თანხამ სულ იაფდება. და 92000 ასეთის დოლარი ახლა რამდენიმე 11000 დოლარია საკმარისი რომ ერთ თქვათ ადამიანის გენომის სტრუქტურა დადგინდეს. ისე იგი ეს გენომის სტრუქტურა ნიშნავს ჩვენ ვიცით ადამიანის ყველა 30000 გენის აღნაგობა და ამას ძალიან დიდ მნიშვნელობას მედიცინისათვის. იმიტომ რომ ეხლა არის ასეთი მიმართულება, რომ როდესაც ეს ყველაფერი თანმიმდევრობის დადგენა გაიაფთება 1000 დოლარამდე, ეს ყველა ახალდაბადებულ ბავშვს ჩაუტარდეს ეს ანალიზი და როდესაც ბავშვს მშობლები წაეყვანს, აი მათ უკვე იციან რა პოტენციური დაავადება შეიძლება ჰქონდეს ამ ბავშვს მომავალში. იმიტომ რომ ეს მონოგენური დაავადება დაახლოებით 4000-ამდე აღმოჩენილი, პოლიგენური 10000-ამდე. ასე რომ ეს მედიცინაში დიდი ცვლილება შეიძლება მოხდეს. მოხდეს მომავალში. შემდეგი, ეს გენომიქსის ლაბორატორიის სახელწოდება გენომიქსია. გენომიქსი არის მოლეკულური გენეტიკის მიმართულება, რომელიც სწავლობს გენებსა და გენთა შორის უბნებს. ეხლა რაზე შემიძლია ახლა ცოტა რამდენიმე წუთი დავთმო იმას ეს ჩვენი მოლეკულური გენეტიკის ინსტიტუტი რის საფუძველს ესე ცარიელ ადგილზე ხომ არ ჩამოყალიბდეთ წლების განმავლობაში ჩვენ ლაბორატორია თურმიშიძის ბიოქიმიის და ბიოტექნოლოგიის ინსტიტუტში მუშაობდა ეს სატელიტურ დნმ-ს და ეს სატელიტურ დნმ-ი აქ არის ეს პირველი აღმოჩენილი რომ იყო აი შეხედეთ ესეთი პიკია და ეს მხარი აქვს. აი ეს მხარი სწორედ არის სატელიტური დნმ-ს ეკუთვნის. მაშინ როდესაც ეს მეთოდი იქნა გამოყენებული, ეს სეკვენსები, ეს თანმიმდევრობა არ არსებობდა. იყო ერთადერთი მნიშვნელოვანი მეთოდი ეს ცეზიუმის ქლორიდის სიმკვრივის გრადიენტი და ასე იქნა ეს დნმ აღმოჩენილი. და შემდეგი წლების განმავლობაში ნაჩვენები იქნა, რომ ეს სატელიტური დნმ ლოკალიზირებულია ეს ცენტრომერა, რა ეს ქრომატიდების ცენტრომერა და ცენტრომერის მიმდებარე უბანში. აი აქ არის ეს სატელიტური დნმ ლოკალიზირებული. ცნობილია რა, რაკი მანდარის ლოკალიზირებული, ეს რაღაც როლს ასრულებს ცენტრომერის ფუნქციონირებაში, მიმდებარე. მთელი წლების განმავლობაში ჩვენს მიერ იქნა ნაჩვენები სატელიტური მრავალ ლაბორატორიაში შეისწავლებოდა საკითხი, რომ შედგება მოკლე მრავალჯერად განმეორებად თანმიმდევრობისაგან ზოგ შემთხვევაში ზოგი ორგანიზმის გენომის ნახევარი შეიძლება იყოს სატელიტური დნმ, ზოგჯერ 60%-ის კი. და არ აქვს მნიშვნელობა იქ ადენინი, თიმინი როგორ არის განმეორებული. მთავარია რომ ამ დნმ-ში იყოს გარკვეული ინტერვალით 4-5 ადენინი, რაც იწვევს დნმ-ის გადაღუნვას
და ეს რეგულარული გადაღუნული ხდება მაშინ დნმ მიიღებს ეს სოლენოიდის ფორმას, რომელსაც ჩვენ თავის დროზე უწოდებთ დაბრუნებული სპირალი, მაგრამ საერთოდ მსოფლიო ლიტერატურაში მაინც სოლენოიდს უწოდებენ ასეთ ფორმას. Როგორც ჩვენ ვთქვით, ლოკალიზებულია ცენტრომერული ჰეტეროქრომატინის მიმდებარეობაში და დღემდე არ არის ცნობილი ეს ცენტრომერაზე როგორ მოქმედებს, როგორ კი არის მის მიმდებარეობაში და ეს პრობლემაა, მე მგონი, გარკვეული დროის განმავლობაში კიდევ ეს პრობლემა არ იქნება გადაწყვეტილი. აი ეს რაზეც ჩვენ ვმუშაობთ დიდი ხნის განმავლობაში. მე მინდა კიდევ შევეხო ამ ჩვენს ლაბორატორიაში, ვინც ორმა ძალიან შეიძლება დიდმა მეცნიერებმა აიგივა ფეხი და ჩვენს მიერ ჩატარებული გამოკვლევური ნაშრომები არანაკლებ მნიშვნელობა აქვს, რომ ის ორი ადამიანი ჩვენთან გაიზარდა. ეს არის პირველი აპოლონ ჩინჩარაძე, რომელიც 28 წელს ასაკში დაიღუპა მოვლოდნელად. აი ბატონ თემურის აღმოჩენილია გენეტიკის კათედრაზე პირველ კურსზე, როდესაც ბატონ თემურმა წაიკითხა ლექცია და აპოლონმა გადაწყვიტა გენეტიკა შემუშავა და შემდეგ ჩვენს ლაბორატორიაში გამოგზავნა და ჩვენ ყველანაირად ვეხმარებოდ მის მოღვაწეობაში. ახლა ორი სიტყვით გეტყვით რა, რით გაითქვა სახელი. აი 1988 წელს მან გამოაქვეყნა ის შრომა, რომელშიც აჩვენა, რომ M13 ფაგის დნმ შეიძლება გამოყენებულ იქნას როგორც უნივერსალური მარკერი დნმ-ის ანალიზის. ახლა დღეს ყველამ დნმ-ის ანალიზისა და ყველამ იცის, მაგრამ იმ პერიოდში ეს იყო ნაჩვენები მხოლოდ ადამიანებს. აპოლონის ამ მარკერმა მოახდინა შესაძლებლობა ეს გავრცელებულიყო მთელ ცოცხალ სამყაროზე. დაწყებული მიკროორგანიზმებით, დამთავრებული ადამიანებით და ცხოველებით და მცენარეებით. ეს 98 წელს და შემდეგი წლები. და ამ სამუშაოსთვის აპოლონ ჩინჩარაძეს 96 წელს აი რუსეთის სახელმწიფო პრემია გადაეცა. გადაეცა გარდაცვალებიდან 7 წელს შემდეგ. მეორე მნიშვნელოვანი ისეთი დიდი ფიგურა, რომელიც ჩვენს ლაბორატორიაში, რომელიც ასევე მოულოდნელად გარდაიცვალა, ის გახლავთ სვანო ნასიძე. 48 წლის ასაკში დაიღუპა ლაიფციგში სამუშაო მაგიდასთან და სვანო ნასიძის სამეცნიერო საქმიანობა დაკავშირებული იყო ადამიანის კავკასიური მოსახლეობის პოპულაციურ გენეტიკასთან. ეს მიზანდასახულად ჩვენ მივილოთ ლაბორატორიაში, შევქმნით პირობები, მუშაობდა დიდი ხნის განმავლობაში სხვადასხვა წამყვან უნივერსიტეტში, ბოლოს მუდმივი სამუშაო ადგილი ჰქონდა ლაიფციგში. ახლა გეტყვით, რა აღმოჩენა გააკეთა ესეთი მნიშვნელოვანი, რომ მანაც თავისუფალი დატოვა მეცნიერებაში. შემდეგ ეს არის ცნობილი სქემა, რომ დღეს საყოველთაოდ დაღიარებულია, რომ ყველა ადამიანი, მათ შორის ჩვენც, ზანგებიც, ყველათეს, კორეელები, იაპონელები, ყველა წარმოშობილი მათ ერთი ქალისგან, რომელიც 150 შემოფო მეტი წლის უკან ცხოვრობდა აი აფრიკის სამედგელს. და მას უწოდეს მიტოქონდრული ევა. მთელი კაცობრიობა, ჰომო საპიენს. აი ჩვენ და ლაპარაკობთ ზეზვა და მზია რა, ეს არის სხვა სახეობა. ჰომო ერექტუს ადამიანთან, თანამედროვე ადამიანთან კავშირი არ აქვს. ის ცხოვრობდა 1.8 მილიონ წლის. თანამედროვე ადამიანი, ჰომო საპიენს, წარმოიშვა დაახლოებით 150-200 წლის. ეს არის დაახლოებით 6000 თაობა. თუ ჩათვლით, რომ საშუალო ამზადებს 25 წელი. 6000 თაობის წინ ცხოვრობდა. შემდეგ ეს ადამიანი განსახლდა დედამიწის სხვადასხვა ადგილას. და შემდეგ სლაიდზე არის აი აპოლონის ის უკაცრავად სვანო ნასიძის ნაშრომი. ბოლო ნაშრომი 2011 წელს, სადაც ისწავლობს ადამიანის მიტოქონდრიული დნმ-ის საფუძველზე ხდება ამის დადგენა და მათ შედარებული ქონდა ეს ფიზიკის თანაავტორი, ადამიანი, რომელმაც ის მიიწვია ლაიფციგში, ტონი კინგია, რომელიც არის მიტოქონდრიული ევა, მიტოქონდრიული დნმ-ის მიხედვით ხდება დადგენა, ეს მის შემოტანილია ბიოლოგიაში.
შედარებული კავკასიელი, სომხები, აზერი, ქართველები და ირანი და თურქების ჯგუფი. Და დასკვნა არის, რომ ამ თურქები განცალკევდნენ ამ კავკასიური და ირანელებისგან დაახლოებით 400-600 გენერაციის წინ. Და ჩვენ, ქართველები, სომხები, აზერბაიჯანელები, ირანელები განცალკევდნენ დაახლოებით 360 გენერაციის წინ. Ესე იგი, ყველა ადამიანი დედამიწაზე არის ერთმანეთს ნათესავი. Ზოგი ახლო, ზოგი შორეული და ჩემს აზრით, როდესაც ბავშვები გარკვეული დროის შემდეგ სკოლაში ამას ისწავლენ და გაიგებენ, რომ ყველა ადამიანი ერთმანეთს ნათესავია, შეიძლება რაღაც უფრო ტოლერანტულები გახდნენ. Და ეს ომების და ისიც შენ სირთეს. Რამდენიმე დღის წინ ეს ენების საკითხი იყო, ძალიან ცნობილი სტატია გამოქვეყნდა, ციტირებული იყო თითქმის ყველა მსოფლიო ყველა გაზეთში და ჩვენთანაც ამას იხილავდა. ევრაზიული ენები. ევრაზიული ენებიც დაახლოებით 15,000 წლის წინ ეს შვიდი ევრაზიული ენის ჯგუფია. Ის 15,000 ყველა ერთ ენაზე პროტო ენაზე ლაპარაკობდა. ეს ქართველები არის. ქართველები ზოგ პროტო ქართველია. ეს პროტო დრავიდი ენეს არის სამხრეთ ინდოეთში. ეს ინდოევროპელები, ალტაი, ეს თურქები, თურქულ ენაზე მოლაპარაკებდნენ. Და იმითითებულია, რომ კორეელები და კორეული ენა და იაპონური ენა სწორედ აი ამ ალტაური ენის განშტოებას წარმოადგენს. თუ მიაწერთ ყურადღებას, ჩვენ ქართველები 12,000 წლის წინ პროტოქართული ენა განცალკევდა და ამ დაამთავრა თავის, ესე იგი საბოლოო ჩამოყალიბდა სამი ენა არის შედის ქართველენში, ზახლობ ფუტეთის. ეს უბრალოდ რომ შემედარებინა გენეტიკური ინფორმაცია ლინგვისტურს. Უნდა გითხრათო, ის ვანო სადაც მუშაობდა, ეს არის ლაიფციგში, ევოლუციური ანთროპოლოგიის ინსტიტუტი, იქ ლინგვისტებიც არიან და ლინგვისტებიც და გენეტიკოსები. შემდეგი სლაიდი. ეხლა რაც შეეხება აი როგორ უნდა ადამიანებს გადაადგილება, წარმოშობა, ამას დიდი მნიშვნელობა აქვს კულტურულ მცენარეებთან, აი რაზეც ჩვენ მუშაობთ აქ აგრარულ უნივერსიტეტში მაგრამ ამას აი ერთ შეიძლება თქოს პარალელურად ვიხილავთ, იმიტომ რომ კულტურულ მცენარეების წარმოშობის 8 ცენტრი არის დღეისათვის აღმოჩენილი. სადაც ველურიდან ესე გაშინავდეს ეს მცენარეები და ჩვენ ვართ ამ ზონაში მეოთხე ზონაში. ეს არის წინა აზიის ცენტრი. შემდეგი სლაიდი. ხო და ეს ნაყოფიერი ნაფრენტოი. ფიქრობი რომ არის მას მიწათმოქმედება ჩამოყალიბდა ერთად კრაშჩენ ჩვენ საქართველოს ვართ. მაგრამ ქართველები კავკასიაში ვარ დაიბადე. ისინი ყველა როგორღაც როდესღაც მოვიდნენ. არა? ისე იგი კავკასიაში რომ მოკლეს უნდა ეს გამოიარო ეს ტერიტორია. რამდენ ხარ შეჩერდნენ, როგორ მოღვაწეობდნენ. ის მცენარეების დომესტიკაცია, ადამიანმა როგორ მოახდინეს, სულ ყველაფერი ერთმანეთთან არის გადაჯაჭვული. აი ეს წინა აზიის ცენტრში არის ძალიან ბევრი მცენარე, რომელიც პირველად ადამიანმა გააშინაურა, მათ შორის ხორბლების სახეობის უმრავლესობა. ჩამოთვლილია კონკრეტ სხალი. ბოტანიკოსები ეძახიან, რომ სხალი საქართველოში არის გაშინაურებული და ამის სხვა მცენარეებზე არ ვისაუბრებ. ყოველ შემთხვევაში აი ეს არის წინა აზიის ცენტრში ჩამოყალიბება. ჩვენ ცხადია ასეთი დიდი ზომის მასალის შესწავლაც რთულია და ჩვენ პირველად შეჩერდით ორზე. ეს არის ვაზი და ხორბალი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის ადამიანისთვის. და დაიწყოთ ვაზიდან.
Odessa is, it's even on the bridges, we know, the Ugrapiul Tvasazuri, Tidiciknia, Nakox Laboratoriashi, that is Mrs. Schema, Zansnobili, Geographia, Romelits, Televisias, Kamundis, American Shirtel, Sotopshi, Novace, Active, let's see. Missy, Cygnus and Lamskin, Smithed. Vaz is domesticated, Gashina, Rubomota, some head caucus. Shendek, Ignace, Kadatanili, ancient roots. Kadatanik, Sabezneci, Egupteci, Shendekur, Erzinevis Mir, Kadatanik, Europa Shida, Shendek, Roma, Elebut, Smiras, Munazil. Ez განსაკუთრებით ბოლო 2000 წელი იქ დეტალურად არის ყველა ჯიში საიდან როდის მოხდა ვინ გადაიტანა ყველაფერი ცნობილია. ეს მის სქემა. ახლა ეს ცხადია ზოგადი სქემაა და ჩვენ შევეცადეთ რომ ეს უფრო დეტალურად გადაშიფრა. რა იქნა წაღებული, როგორ, რა გზით, რა ნათესაური კავშირია სამხრეთ კავკასიაზე ძირითადად ქართულ ჯიშებსა და დღევანდელ ცნობილ ევროპულ ჯიშებს. ეს პუბლიკაციებიც არის და შემდეგი მოხსენებლები და პროჟექტებზე მოახსენებთ აი ამ საკითხზე უფრო დეტალურად. მეორე საინტერესო საკითხი, რომელიც შემდეგ სლაიდზე, ეს არის ხორბალი, არის ძალიან საინტერესო. ოთხ ნაწილად დავუკვირდით. ეს არის დიპლოიდი, ტეტრაპლოიდი და ჰექსაპლოიდი. აქ არის გამორჩეული კიდე ზანგული, რომელიც ტეტრაპლოიდია აღმოჩენილია კულტურული მხოლოდ ლეჩხუმში და სპეციფიური გენომი აქვს, გენი. დანარჩენი ხორბლი სულაც არის ბელი. ეს დიპლოიდი და ტეტრაპლოიდი წარმოშობილი და დომესტიცირებულია შუამდინარეთში. ეს სწორედ იმ ნაყოფიერ ნახევარმთვარის ტერიტორიაზე ამაზე დღეს ეჭვი არ არსებობს. მაგრამ ეს ზანდურის წარმოქმნა ცოტა არ არის ბოლომდე გასაკუთრებული. და განსაკუთრებით საინტერესოა ეს ჰექსაპლოიდი. ეს ჰექსაპლოიდი შედგება სამი გენომისგან, A, B და D. ხოდა ეს D გენომი, ეს არის ეგზობს ტაუში, რომელიც სპონტანურად გაერთიანდა ტეტრაპლოიდთან და მივიღეთ ჰექსაპლოიდი. ესე იგი დღევანდელი ხორბლის 95% რომელიც მოიხმარება, ეს არის ჰექსაპლოიდი და უნდა ითქვას, რომ ის არის სამხრეთ კავკასიაში წარმოშობილი. და არის მონაცემები, რომ ის ეგელოს ტაუში, რომელიცგანაც ეს ჰექსაპლოიდი ზოგიერთი წარმოქმნა, ეს არის აღმოჩენილი სომხეთისა და საქართველოს საზღვარს. ესე იგი, ასე რომ ეს გენომი ძალიან საინტერესოა, წინამორბედი ხორბლის, ეს არის სწორედ ეს. ესე იგი, ჩვენ საქართველოს სამხრეთ კავკასიაში ეს არის ჰექსაპლოიდური ხორბლის წარმოქმნის ადგილი. ასე რომ ქართველებს დიდი როლი აქვთ შეტანილი, როგორც ვთქვათ, კულტურული ვაზის წარმოქმნაში, შექმნაში, ასევე დღევანდელი ჰექსაპლოიდური ხორბლის შექმნაში, აი ბრედვით, რომელსაც ვწერთ ამერიკა. შემდეგ ვსაუბრებ. ეხლა საინტერესოა, ეხლა როგორი მოსაზრება, ეს ჰექსაპლოიდი წარმოიქმნა აქ, ესე იგი ეს დეგენომი არის ადგილობრივი და ეს ტეტრაპლოიდი იქნა წარმოქმნილი შუამდინარეთში, შემდეგ ადამიანმა ის ჩაიტანა და აქ უკვე სპონტანურად ეს ველური D დაუკავშირდა მაბეს და მივიღეთ ჩვენ ეს ხორბალი. ხორბლებზეც იქნება ეს შემდეგ მოცემა უფრო დეტალურად საპლოიდური ხორბალი. შემდეგ ის მოდი. ხოდა ეს დეგენომი. ესე იაფიას განაგებული სურათი, ესე ხედავთ, ჩვენ რომ დავდივართ ქუჩაში, არც ყურადღებას ვაქცევთ, რაოდენ მნიშვნელოვანი ცოცხალი ორგანიზმია. და საქართველოს ძალიან ფართოდ არის ეს ეგელოს ტაუში გავრცელებული და ჩვენს ლაბორატორიაში ეს პოპულაციური გენეტიკის თვალსაზრისით ამ ორგანიზმს სწავლობთ და საინტერესო შედეგებიც არის მოგებული. შემდეგი სლაიდი. აი ეს ზანგური აქტივობა. აი ზანგური ძალიან საინტერესოა. როგორც ჩანს, ზანგური წარმოიშვა შუამდინარეთში, ეს გენომი აქ და მერე ადამიანმა წამოიღო და აი მარტო ლეჩხუმში იქნა ეს აღმოჩენილი. კულტურული მარტო აქ არის აღმოჩენილი.
შემდეგი სლაიდი. ეს შემეთ ეს კულტურული აქვს სამუჩი. და ის მონაცემსა ველური არის აი რა. აღმოჩენ. აქ არის ესე დიზაინის სხვა მონაცემსავე ჩიშები რომლებიც როგორც ჩანს კულტურული მათგან არ არის სამუჩი. დიდი კამათი იყო სხვათა შორის, იმიტომ რომ ერთი ზანდურის წინამორბედი აღმოჩენილია სომხეთში. სომხეთში. მაგრამ სინამდვილეში ის ზანდურის, კულტურული ზანდურის წინამორბედი არა, ის როგორც ჩანს სირიისა და საქართველოს ტერიტორიაზე. ეს ბატონ მენაბდე, რომელიც ამ პრობლემის საბჭოს სამშობლო აკადემიკოსი, ის აი სწორედ იცახოდა, რომ დიდი მნიშვნელობა ეს ადამიანმა როგორ გადაადგილდებოდა, ჩვენ წინამორბედს საცხოვრობდა, როგორ გადაადგილდა, რა წაიღეს. შემდეგი სლაიდი. ეხლა რაც შეეხება ძალიან მნიშვნელოვანი სამუშაოები, რომელს გაკეთების საშუალება ჩვენ მოგვეცა აგრარული უნივერსიტეტის ფარგლებში. ეს არის გენომის სრული სეკვენირება, რომ გითხარით 2001 წელს ეს ადამიანის გენომის სრული სეკვენირება ჩატარებული, მას შემდეგ მცენარეებიც იქნა დასეკვენირებული, მათ შორის ეს დაახლოებით დღეისათვის გამოქვეყნებულია 12-მდე სამუშაო, მათ შორის ეს ვიტის ვინიფერა, ეს არის პინო ნუარი, ეს ფრანგებმა იტალიელებმა დაშიფრეს 2007 წელს. Oda, ორი ადამიანი რომ აიღოთ რა, ერთმანეთზე ხო განსხვავდება, ჩვენ ჯგუფში შეხვდებით, იცახეთ ეს გიორგია, ეს პავლე, ასე შემდეგ. გენეტიკური, მაგრამ ადამიანებს ასე ბევრი მსგავსება, ორი თვალი, ორი ხელი და ასე შემდეგ. დნმ-ის დონეზე ორ ადამიანს შორის განსხვავება არის 1/1. 1/1. ესე იგი, ეს ვისაც ვინა უყვარს, იცის რომ საფერავი, სან დამზადებს სხვა არის, ნიდერი კარცტელისგან თქვა დამზადებული არა. აი სწორედ ის 1/1 დანაპირობებს. ხოდა იმის გამო, რომ ეს მთელი ეს თანმიმდევრობა შექმნის ჩვენს ლაბორატორია, ჩვენს ინსტიტუტში კი არსებობს, კომპიუტერში ხომ შენახული, და ეს წიგნის სახით იქ ნახეთ რა ხელა წიგნი, ეს იგი 4 ჩიკა დიდოდ, იმხელა ინფორმაცია. ამის გაკეთება შეუძლებელია თანამედროვე ბიოინფორმატიკის გარეშე და ძალიან მოხარული ვართ, რომ ჩვენთან მოღვაწეობს ეს გრიგოლ ბარანიძე, რომელსაც დიდი ხნის განმავლობაში აქვს ნამუშევარი ჯორჯის უნივერსიტეტში და ეს ყველაფერი, რომელიც ბიოქიმიკოსი და ბიოლოგი ცოტა უჭირს ამ მასზე, იმიტომ რომ მე როდესაც მომიტან ეს ფლეშკა, ფლეშკი როცა ეხლა წამედით იმაში რა ქვია, ალექსეევკაში აეროპორტთან არის, სადაც ამერიკული აპარატი დნმ-ის დასეკვენირების და თუ დაგისეკვენირებს, ხოდა ფლეშკა ხო არის ამხელა რა, ხოდა იმათ დაგჭირდა ამხელა რაღაც გრანდიოზული ზომის ისეთი ინფორმაცია რომ ჩაცეს. შეიძლება ხო ბიოინფორმატიკოსისთვის ეს ჩვეულებრივი რაღაცა, მაგრამ მე რო პირველად ის დაენახე ძალიან გამოიცდა. ასე რომ აი ესეც საინტერესო ეტაპზე მას გაჩერებული. ეს რა შეეხება ამ ოთხს, გენომი შედგება სამი ნაწილი. ქლოროპლასტული, ქლოროპლასტებში ლოკალიზებული, როგორც მიტოქონდრია ადამიანის შემთხვევაში, ამ ქლოროპლასტებს შეგიძლიათ დედის ხაზი შეისწავლოთ. ხო და არის კიდე მიტოქონდრიული, ცოტა დიდი ზომის და ბირთვული, როგორც უკვე ძალიან დიდი ზომის. ნუ ჩვენ დასაკვირველია დავიწყოთ პატარა ზომის და ეს ოთხივე ჯიშის ქლოროპლასტულ დნმ-ს გაიშიფრა და მათი ფილოგენური კავშირი ამ ოთხ ჯიშს შორის დადგენილია და უბრალოდ მაჟაისაუბრებს ამ საკითხზე. ხოდა მე ძირითადად უახლოეს პერიოდში ეს ჩვენი ჯგუფები ამით იქნებიან დაკავებული. სხვა სამუშაოებზე სხვა მოგახსენებთ. ზოგადად ბიოინფორმატიკა როგორ უნდა განვითარდეს არა მარტო ამ
ქართული ენდემური მცენარეების სეკვენირება და მათი სტრუქტურების შესწავლა აბატ გრიგოლი მოგახსენებთ. მადლობთ ყურადღებისათვის. Is about, and just some of my thoughts of where it might be going. In general, bioinformatics and computational biology is two terms that are used the same way. Some people say it's the same thing, some people say it's slightly different, but here is the general definition that I like, which is short and to the point. So bioinformatics is something that uses computational methods to answer biological questions. There are other definitions that people like, but I think this first one, using computational methods to answer biological questions, is most to the point. There are several main areas of bioinformatics, several directions of research. The biggest one probably is called sequence analysis, and as Dr. Biridze mentioned, sequencing is the main driving force behind this recent biological revolution, and sequence analysis is one of the major areas of bioinformatics. Other areas include genome annotation. After we have sequenced the genome, we need to find where the genes are, what are their functions, and so on. This is genome annotation. Computational evolutionary biology is the next step. Once we know
the sequence of different genomes. We want to find out how are they related evolutionary, and that's what computational evolutionary biology does. Literature analysis and data mining is actually a big part of bioinformatics, because nowadays the amount of literature on the internet on a certain subject is so big that it is practically impossible to one person to read the whole set of papers on a particular subject. So right now a big area is called data mining, and what it does, it automatically extracts the information from available data. Another one is analysis of gene expression, and the paper, the picture that we have here actually shows an example of a microarray which has around 100,000 different sites that needs to be analyzed, and this of course needs to be done using some computational methods. Analysis of regulation, analysis of mutations in cancer, comparative genomic networks and system biology, all of these are different areas of bioinformatics research. We will not, of course, be working in all of these areas, but some of this we'll have to use. In general, the bioinformatics research takes sort of specialists from both sides, takes people from computational areas like mathematics, computer science, and statistics, and takes people from biology, and somehow they have to get together and figure out the answers to the computational, to the biological questions that they have. The recent years had a huge progress in bioinformatics infrastructure and enabling technologies, and the biggest one is what's called next generation sequencing technologies and their applications. As I said, sequencing, it is the main driving force behind the recent developments in bioinformatics, and I'll talk a little bit more about it. As Dr. Berizzi mentioned, there was a huge, rapid progress in sequencing in the last 15-20 years. So around year 2000, first large genomes were sequenced, and it took from 1 year to 9 months or more to sequence one genome at that time, and it cost millions of dollars. 2003, the Human Genome Project ended, and it took around 13 to 15 years, depending how you count, and it cost $1 to $2 billion for one particular genome. The technology after that improved at a revolutionary pace. Today, we can have thousands of genomes sequenced per year. It takes about 1 week to sequence a genome, and it costs around thousands of dollars. Tomorrow, we're expecting something even more dramatic change. Prices go down for $1,000 per genome, and some people say even $100 per genome. And if that happens, that will be another new revolution in bioinformatics, because we will be talking now about millions, or possibly even billions of genomes coming in. So, this is a picture of Illumina, so illustration of latest Illumina technologies for next generation sequencing. The general idea is that you have a template and, you have a template and small pieces of DNA attached to this template, and then they have very smart technology called bridge amplification, and so you have these clusters of DNA molecules clustered, billions of them clustered in one small space, and you can read these clusters using laser markers, and
basically what it allows us to do is to get the whole genome, and within a week we have sequenced it, and the sequence comes out not a whole sequence, it comes out in small 100 base pair reads. And the next task is for a bioinformatics expert to assemble those reads in one long genome. So this is a general sequencing workflow. So first we generate the sequence, as I told you, into small reads like this. Then the next part is to align it against the reference genome that we might have. If we don't have a reference genome, we need to assemble those reads de novo from scratch, which is a much harder thing to do. The next steps usually involve detecting single nucleotide polymorphisms and other mutations, and annotation of the genome, and then the next step is analysis. So usually the first step is done by sequencing provider. We had the sequences sequenced in Canada and United States. Sometimes the sequencing provider also does the alignment, sometimes they don't. In general, these three tasks are the task of the bioinformatics expert to complete these steps. And then the end user, together with bioinformatics, usually does some further analysis. So this is a general data workflow for sequencing. It's actually not a problem to find a bioinformatics tool that puts together the reads into a sequence. There are lots of different tools out there. It's actually so many computational tools in the last 15 years that were created that now it is actually hard to find a reliable tool, because there's so many out there, you need to actually sift through each one of them to find which one works for you. There is a whole spectrum of tools. Some tools are easy to use, and you can have a practically untrained person immediately start working on it. It requires small amount of experience. It's easy to use. It usually have graphical interface and works usually in Windows machine. On the other end of the spectrum, you have much more challenging, more complicated programs that require more experience, more expertise. Usually they run in Unix or Linux environment, and usually we run them on sort of more powerful machines than just regular PCs. Some of these tools are nice looking tools. For example, there is a tool called Genius, which puts together many different tasks that you need for sequencing. And it's done in such a nice way that you can actually do everything just by clicking buttons. You don't have to type in command and command line and so on and so forth. So these type of tools are nice. They're easy to use for a person who haven't used them before. But there's a little drawback usually that comes with them. So for example, they're less flexible. In other words, you cannot do things that the program does not allow you to do. Also, usually they're not free. For example, Genius costs around $2,000 per year for a single license. So if you have multiple licenses, you need to pay even more. So there's a trade-off usually if a nice looking tool and the tool that is free. On the other hand, for all of these things that Genius can do, there are free tools out there. And they work just as well, and in many cases they're better. So, to just conclude what I was trying to say here is that
For the bioinformatics research, as sort of a sequencing information comes in, sometimes you need a robust, good, strong, and sort of complicated programs to do the analysis that you need. Sometimes you don't need them, and there are tools out there that pretty much anybody now can download and use and get some results. It really depends on which questions you're asking. I want to talk a little bit of where the bioinformatics research may be going. Since year 2003, since the end of the Human Genome Project, the amount of information that is coming from genomics research is growing at a huge pace. You can see it's like a sort of a bubble that is expanding. We have thousands of genomes now that are being sequenced. We even have, in 2010, we had a Neanderthal genome sequence, so we have the sequence of the Neanderthals as well. And this information is growing and growing, and sort of this is a graph. You can see the number of databases for different sequencing project is now in around 15,000 different databases. Not 15,000 sequences, 15,000 databases, which roughly we're talking about 140,000 mega base pairs. So the amount of information that is coming from genomics research is huge. And that's the main driving force behind all the bioinformatics research. We need to do something with this data, and we need to be able to store it, you need to be able to analyze it, you need to be able to do some predictions using it. These are some examples of the biological databases that are out there, popular biological databases. For example, for DNA, GeneBank is the most popular database. For protein, SwissProt. There is a protein structure database, PDB. There are other databases that talk about the that have information about the interaction between proteins and ligands and protein-protein interaction. So this information is out there. In fact, some people talk about the flood of data. We have so much data coming in that we really don't use all of it. In fact, some people actually claim that we somehow, with this data coming in biological research, we somehow are changing our traditional scientific methods. Traditionally, the scientists would first formulate the hypothesis, then the scientists will start checking this hypothesis by conducting experiments, collecting the data, and so on and so forth, and then either support this hypothesis or refute it. Nowadays, we have a slightly different situation. The amount of data is so big that it's really not the question of collecting data anymore. The data is out there. The question is now of asking correct questions and interesting questions, and the answer is already present in the data. So you don't really need to, in many cases, to conduct any experiments. You have the data available to you. All you need to do is to ask interesting questions. And it's somehow at this moment, this ability to ask interesting questions becomes very important. I guess it was important all the time, but some people say that now it really comes on the first place. Just to illustrate the data that is out there. So as you probably know, most of the Western countries, when you publish any information on genomics, you are required to publish all the data that you actually used for this research. And so we have now a lot of information
online, we can download it anywhere in the world and we can use it. NCBI Geo is the gene expression omnibus, so it's a database of gene expression experiments, basically microarray experiments. And this is, I took this picture yesterday. Notice that we have around 1 million samples here, which means we have around 1 million publicly available microarray data. And this is only in this database. This is an American database. There is a European one called Array Express. And this one also has similar amount of gene expression data. This is a huge, huge amount of data available. Just for quick check, I entered Vitis vinifera here, and we get, in this European database, we have 45 different experiments on gene expression, which, like I said, is publicly available. You get hundreds of microarray data sets which can be used and analyzed. Another very interesting database is dbGaP. It's a database of genotypes and phenotypes. So what's happening here is you have the information from experiments that are comparing different genotypes to corresponding phenotypes. And again, this information is available. You can download it, you can analyze it on your own. This particular database deals with health, human health experiments, so, but there are others similar to that. There is an interesting sort of situation that right now exists in what's called the translational bioinformatics. What translational bioinformatics does, it tries to connect the biological data available there and the health information available there and make some conclusions based on the sort of translating one information into another. So, just to show you this picture, there is a lot of data on health informatics that is available. There is a lot of bioinformatics data, and translational bioinformatics kind of puts them together. It asks interesting questions and then finds these questions in sort of comparing this information. So here's a pipeline for translational bioinformatics. You have clinical and molecular measurements on one side available to you. Then you need to ask an interesting question. What is it that you want to know to find out from that data? Then you use statistical and computational methods. This is the bioinformatics part. And then once you have the answer, you can validate this answer in the wet lab to see if you had a correct prediction. The interesting part of this is that this clinical and molecular measurement you can find online for free, or you can purchase it sometimes. The statistical and computational methods, also, as I told you, the tools are online, available to everybody. Validating drug and biomarker, you also can order online. So you can make the whole research sitting at home or in your garage, download this data, order, you have to have some money. You need to order some of these validation markers and so on, but you can make, nowadays, you can make the whole research from scratch anywhere in the world. You can be a high school student, you can still do that research. The only thing that is not available for outsourcing is interesting translational questions. So to come up with a question, you have to do it on your own. And that became now the most important priority. If you know how what questions are really interesting, the rest of it you can do, like I said, without leaving your office. But asking a question became a commodity that you cannot outsource. Just give you a quick
example here. There's a paper published in 2012. The group from Stanford and I forgot where else, but sort of without going into details there, what they did is they took publicly available data. They did not conduct any experiments. They just took publicly available data. They asked some question that they thought was interesting about diabetes, and after some work, they were able to create a prototype drug for diabetes. They were able to find what this drug needs to do, and then after that they had to validate it. They validated it in the wet lab, of course, at the end, and it turns out that they had a correct prediction. So my point I'm trying to make is that they made this from scratch, from publicly available data, by asking questions, not conducting any experiments. The experiments were already conducted before. The data is available for them. All they needed to do at the end, experimentally, is to verify their prediction. Okay. So this shows that bioinformatics at some point, so in the first part of the talk, I talked about how bioinformatics basically helps the genomics projects when they sort of help put together the sequences and so on. On the other hand, bioinformatics can also drive its own research. Just because we have so much data available to us, bioinformatics can put their own questions and find their own answers, and the wet lab need only to verify those answers. A couple more examples. So in 2010, there was a big paper in Nature about crackling the splice code, the similar type of research. This group in Toronto, they wanted to find out how does the alternative splicing code works, without going into details. It was pretty much an open question before that. What they did, they combined a lot of different data together and made predictions that were, on the most part, correct. So again, one more example of bioinformatics driving its own research. I'll skip this part, and here's my concluding remarks. So bioinformatics, computational biology, coupled with high-throughput omics data generation. So we have next-generation sequencing, we have microarray chips, we have exon chips, we have a lot of information that produces this massive amount of biological data, and it's revolutionizing biology and associated sciences. We actually expect more data coming in soon, right? Individual genomes may be coming soon, and we will have millions of different genomes that we need to talk about, and we need to be prepared for that. And the point I wanted to emphasize is that in current bioinformatics research, it's really the ability to ask interesting biological questions becomes most important. And we need to be prepared for that, and we need to, I guess, train our students to be prepared for that as well. Thank you.
შემდეგ RBL 16 ინტრონი, რომელიც წარმოადგენს რიბოსომის დიდ სუპერთეულს, 16 ცვილბერგი ანცილის და შემდეგ მესამე ესეთი პრაიმერი, მესამე შესასწავლი უბანი, ეს იყო SCCD. PSA ინტერგენერული სპეისერი, ეს არის აცეტილ კოენზიმა კარბოქსილაზას და ფოტოსისტემა ბიეველის ცილის მეორე სუპერთეულ შორის, კენტაშორის სპეისერი. ეს თანმიმდევრობების მოძებნა ხდებოდა პოლიმერაზული ჯაჭვური რეაქციის გამოყენებით, ხდებოდა ამ ფრაგმენტების მიღება და ეს პროდუქტები შემდეგ ხდებოდა პროდუქტების სეგმენტირება და მისი შესწავლა. ამგვარი მიდგომით ის კი ჩვენ შევისწავლეთ სოფლიო ბაზის 113 სოფლიო ჯიში იქნა შესწავლილი ვიდის ვინიფერა, ევროპული ვიდის ვინიფერას მაგალითზე, საიდანაც მხოლოდ 40 იყო ქართული ჯიშის წარმოადგენა. შემდეგ ის ეს არის ქლორბასული დნმ-ის გენომის რუკა. ქლორბასული დნმ-ის გენომი დაახლოებით 120-დან 180 ათასობით ნუკლეოტიდური წყვილის სიგრძის არის. აქ ორი კერძოდ მოცემულია ვაზის ერთ-ერთი ჯიშის, კერძოდ მაქსას ქლორბასული დნმ-ის რუკა და შემდეგ ეს შემდეგი ეს ერთი პირველი, მეორე სულთან ნაჩვენებია სად არის განლაგებული. О, ეს უკაცო. სადარი განლაგებული კონკრეტულად ის უბნები, რომლებიც ჩვენს მიერ იქნა შესწავლილი. ეს RBL 16, RLHBSB და ეს. საერთო რაოდენობა, საერთო ჯამი ამ სეკვენირებული პრეპარატების არის 300-300 ნუკლეოტიდი სიგრძეა და ახლობით ჩვენ ესე იგი მოიცავთ რაღაც 1000 ნუკლეოტიდზე ნაკლები, როგორც წარმოგვიდგენთ. შემდეგი სლაიდი. აი ახლა ეს ამსურაზე ნაჩვენებია თუ როგორ ხდება ამისი ანალიზი. ეს არის სეკვენირებული ნაწილი RBL 16 უბნისა. აქ ჩანს კარგად რომ ეს არის ადენინი, ადენინი, ტიმინი, ტიმინი და აქ ხდება ადენინი. ეს არის პინონულარ შემთხვევაში, შავი პინონულ შემთხვევაში. ხოლო როდესაც შევადარეთ ეს კაბერნე ფრანს და საფერავს, ამ პოზიციაში ადენინის მაგერად არის ტიმინი. ეს არის ისი ერთეული ნუკლეოტიდური პოლიმერიზმის ტიპიური მაგალითი, რაც იმას მიგვითითებს, რომ პინოშავი, პინომოარი და კაბერნე ფრანი და საფერავი ისინი სხვადასხვა ჰაპლოტიპებს წარმოადგენენ, უფრო სწორედ კაბერნე ფრანი და საფერავი ერთი ჰაპლოტიპია, ხოლო პინომოარი სხვა. შემდეგი სლაიდი. სწორედ აი ესეთი კვლევის შედეგად აღმოჩნდა, რომ შესწავლილი ბაზის კულტურული ჯიშები 4 ძირითად ჰაპლოტიპად დაიყო და ეს ჰაპლოტიპებმა თავისი სახელწოდება მიიღეს იმ აკრონიმების მიხედვით, რომელიც თითოეული უჩვენებს ამ თითოეულ ნუკლეოტიდურ ცვილებებს. აი სწორედ აქ ეს არის მაგალითად ADT ჰაპლოტიპში, აქ ჩანს, რომ 225 პოზიციაში აქ არის ადენინი, ეს ეხება ტრანსპორტერული RNHBSB-ს, ხოლო RBL 16-ში ეს არის მათი პოზიცია გენომში 86715-ზე და 86721-ზე, აქ ხდება T და T. აი ამ შემთხვევაში მაგალითად, ამ შემთხვევაში T-ს მაგერად ხდება A, ADN შემთხვევაში, ხოლო აქ მაგალითად 225 პოზიციაში ხდება G და ასე შემდეგ. ეს არის ჰაპლოტიპი A, A ჰაპლოტიპი, სადაც მხოლოდ სამი პოზიციაში არის აქ კარგად ჩანს, რომ ადენინი წარმოადგენს რაღაც გარკვეულ ცენტრალურ ჰაპლოტიპს, რომლისაგანაც მიღებული შეიძლება იყოს თითოეული ჰაპლოტიპი ერთი ნუკლეოტიდური ცვლილებით, ერთი ნუკლეოტიდის ცვლილებით, მისი მუტაციით. შემდეგი სლაიდი თუ შეიძლება. ახლა ყველაზე საინტერესო, თუ რა ჯგუფები ამ 13 ჯიშიდან, რომელი ჯიშები მუხდნენ ამ კონკრეტულ ჰაპლოტიპებში. აღმოჩნდა, რომ ქართული ჯიშები, სწორედ აი ეს ლურჯად არის აღნიშნული ქართული ჯიშები, ეს 40 ჯიში გადანაწილებულია ყველა 4-ვე ჰაპლოტიპში და რაც არის აქ მთავარი და საინტერესო ის, რომ არის ჰაპლოტიპი A, A ჰაპლოტიპი, სადაც არც ერთი, ესე ვთქვათ, ევროპული ბაზის ჯიში ამ ჰაპლოტიპში არ მოხვდა. ამ ჰაპლოტიპებს შესაბამისი სახელწოდები მიეცით, ამას ვეძახით. A, A ჰაპლოტიპში საინტერესოებით რა მოხვდა, რკა ძითელი. ADN ჰაპლოტიპში არის ორი ქართული ჯიში, წვანე მესხური და საფერავი მესხური. აი ADT ჰაპლოტიპი, ეს არის კაბერნე ფრანის ჰაპლოტიპი, სადაც მოხდა მაგალითად კაბერნეს ჯიშის ტიპის ჯიშები, კაბერნე ფრანი, კაბერნე სოვინი, აქ მოხდა საფერავი. GTA ჰაპლოტიპი საინტერესო, ეს არის პინოს ჯგუფი, ეგრეთ წოდებული პინონულარი, პინოდრი, თერმალური ჯიშები აქ და გარდა ამისა აქ მოხდა ჩხავერი და დანარჩენი ის ქართული ჯიშები, რომლებიც ძირითადად დასავლეთ საქართველოს ბიოლოგიური შეფასებები მოიაზრება. შემდეგი სლაიდი. ამ პროექტის დამთავრების შემდეგ უკვე დაიწყო ჩვენს მიერ განხორციელებული იქნა საკმაოდ დიდი მნიშვნელოვანი პროექტი. ეს არის 4 ქართული ბაზის ჯიშის სრული გენომის სეკვენირება.
ეს ქართული ჯიშები ჩვენ შევარჩიეთ იმ თავისი ჰაპლოტიპური შემადგენლობის მიხედვით, ეს იყო საფერავი, ჩხავერი, მეცხვარე ძვალი და კაცითელი. ეს სეკვენირებული იქნა ამერიკის შეერთებულ შტატებში, კერძოდ კაცითელი იქნა ჯერ პირველად სეკვენირებული, ეს მოხდა გუელთის უნივერსიტეტის ლაბორატორიული სერვის დეპარტამენტში, ხოლო დანარჩენი სამი ილინოისის უნივერსიტეტში, ორბანაში, დანარჩენი სამი სეკვენირება. ასე რომ ფაქტიურად შემდეგი სლაიდი მოხდა ვაზის ჯიშების გენომის აწყობა, ამაზე წინა მოხსენებაში იქნა ძირითადად ლაპარაკი იმ შესახებ, თუ რა პრინციპით ხდება, ეგრეთ წოდებული რეფერენციული, ანუ შესადარებელი გენომების მიხედვით, ეს არის პინუნუარი, რომელიც არის გაშიფრული, და უნდა აღინიშნოს, რომ მანამდე, სანამ ჩვენ შევასრულებთ მხოლოდ და დღემდე ერთადერთი სრული სეკვენირება ჩატარებულია პინუნუარის შემთხვევაში. მიტოქონდრიალური დნმ-ის შემთხვევაში ასევე პინუნუარი იქნა აღებული, ხოლო გასეთურ შემთხვევაში ეს არის ერთ-ერთი ჯიში მაქსა, რომელიც სრული სეკვენირება შესაძლებელია და სწორედ მის მიხედვით იქნა აგებული შემდეგი ეს ასეთი სტრუქტურა. ხო, აქ არის ესე ვთქვა შედარებითი მონაცემები, რომ შედარებულია ჩვენს მიერ სეკვენირებულ კაცებთან პინუნუარის შემთხვევა. აქ გენომის სიგრძე არის, ნუ 9 მილიარდამდე დაახლოებით, ეს არის 430 მილიონ 611 000 შემდეგ 640 მილიონამდე სიგრძის. იგი ცოტა უფრო ნაკლებია სიგრძით, ვიდრე ბინო. მიტოქონდრიალურ დნმ-ის სიგრძე 771 000 ნუკლეოტიდური წყვილის არ, ხოლო პლასტიკური დნმ-ის აბსოლუტურად დაემთხვა მაქსას პლასტიკური დნმ-ის სიგრძეს. შემდეგი სლაიდი. გარდა ამისა, ჩვენს მიერ შედარებულია, სწორედ მიღებულია ეს ინდივიდუალური ქრომოსომები, ესე ვთქვათ, ანოტაცია მოხდა მათი სიგრძის მიხედვით. ეს არის 19-ვე ქრომოსომა, აქ მათი სიგრძე წარმოადგენს 18 მილიონიდან 30 მილიონამდე და ეს თანმიმდევრები მეტად საინტერესო იმ თვალსაზრისით შევისწავლოთ, რადგან აქ არის უკვე ესე ვთქვათ ლოკალიზებული თემის 30000-მდე ცილა, რომელიც მეტად საინტერესოა ბაზაში სამახალიანებელი ეს ტერმინოლოგიები ხავდებით, ამხრივ მეტად საინტერესო სამუშაო შეიძლება ჩართულოს მომავალში, ესე ვთქვათ, არომატული გენების შესწავლის თვალსაზრისით, მათი ექსპრესიის თვალსაზრისით, რომელიც ახლა იგეგმება. შემდეგი სლაიდი. ხო, შემდეგ გასაკვირველია, ჩვენ ძირითადად გორაღობა მაინც დავთვალოთ ქლოროპლასტული დნმ-ის შესწავლას იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ მანამდე ამ ჩვენი სამი პრაიმერი საშუალებით საშუალება მქონდა მხოლოდ რაღაცა მცირე უბნებისა, ახლა ჩვენს განკარგულებაში იყო მთელი უბანი და ეს სწორედ ნაჩვენებია აი ეს უბანი, რომლებიც მეტად საინტერესოა მოხდა იმ თვალსაზრისით, აქ უკვე მისი გადიდებულია ეს ადგილი, ეს არის ეგრეთ წოდებული FN გენსა და ერთ-ერთ ციცეინის ტრანსპორტული RNA-ში დაფიქსირებულია 54 ფუძეწყვილის დელეცია, რომელიც დაფიქსირებულია საფერავში, მეცხურძვანეში, კაცისაში და არაერთ დაფიქსირებული ჩავერში. და იგივე ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი ცვლილება, ეს არის 18 ნუკლეოტიდური წყვილის სიგრძის ფრაგმენტი, ეს ფრაგმენტი აქ არის მოთავსებული და მისი ამინომჟავის შედგენილობა აქ არის. მისი დუპლიკაცია ეს საინტერესოა იმ თვალსაზრისით, რომ ეს მოხდა არა გენთა შუაობაში, არამედ RNA პოლიმერაზას ბეტა სუბერთებულის შიგნით და ამიტომ არის რომ ამ წაკითხულ თანმიმდევრობაში ასე ამინომჟავური თანმიმდევრობაც იკითხება. ეს მოხდა მეცხრე წვანისა და კაცითელში განსხვავებით საფერავისაგან. შემდეგი სლაიდით შეიძლება და სწორედ აქ არის სქემატურად ნაჩვენები, თუ რა ისეთი მნიშვნელოვანი ინფორმაცია, რა ნიუანსები მოგვაწოდა უკვე სრული ქლოროპლასტული დნმ-ის შესწავლამ. ეს არის ჩხავერი და რაღაც ევოლუციის განმავლობაში პერიოდზე ჩხავერის ტიპის ჯიშებში, მის წინამორბედებში მოხდა დელეცია, საიდანაც ჩხავერი გამოეყო კაცისთვის მეცხოველთვის და საფერავს, ხოლო შემდეგ კიდე გარკვეული პერიოდის შემდეგ მოხდა უკვე დუპლიკაცია 18 ნუკლეოტიდური წყვილისა, რამაც საშუალება მოგცა, რომ საფერავისგან გამოყოფილი ყოფილიყო კაცითელი და მეცხური მწვანე. ყოველ შემთხვევაში, ახლა მიდის დეტალური ანალიზი ამ ფრაგმენტების გადამოწმება, მეტად რა კიდე უამრავი ერთეული ნუკლეოტიდური ბერეზმის მოვლენა დაფიქსირებული და ხდება მისი ხა რესეკვენირება, რაცა აი ესეთი ცხელი წერტილები, რომელიც აქ არსებობს, უფრო უკეთესკენ შესწავლა. და შემდეგი სლაიდი. ხო, ეხლა ვილაპარაკე იმაზე, რომ რაღაც გარკვეულ პერიოდში მოხდა გარკვეული უბნის დელეცია,
ჯიშებში და ეს რომ არის უნივერსალური მოვლენა და ეს არ ეხება კონკრეტულად მხოლოდ ამ ქართულ ჯიშებს, აი სურათი კარგად აჩვენებს. აქ ნაჩვენებია სწორედ აი მუნგლის, რომელიც არის 30113, 30113 უბანი, ეს იქნა ასე ვთქვათ, ამ მასში პოლიმერაზული ჯაჭვური რეაქციის შედეგად ეს ფრაგმენტი იქნა მიღებული და შემდეგ გაანალიზებული იქნა აგაროზის ეგელზე. და აქ კარგად ნაჩვენებია, რომ გენტია ტიპის, რომელიცაც ჩხავერის წარმოადგენს, ის ჯიშებიც, რომლებიც არა ქართული, ეს არის ბულგარელი, ესპანური ჯიში, ხოლო ეს პორტუგალიური, ასევე აქაც ეს დელიცი არ არის მომხდარი და ისევე მსგავსად ატეტე და ატია ჯგუფებისა, რომელიც არის ქართულ ჯგუფებში, ფრანგულ ჯიშებში და ამ მუსკარბლანში, შარდონეში, კაბერნეში და ასე შემდეგ, ვერტიმერშიც და ტრამინერშიც ასევე მომხდა ასეთი დელიციაც ჰქონდა ადგილი. Da, și am degis la ei. Am și degis la ei, când ne-aș fi nebie, să asta ar fi spus la el, văd, dar omul scolă, că mi-a spus că nu s-a dat cațeta și a dat fixe rebule, e chiar are iarsa. Ar are iarsa maxa și dat pinu și a istoric în Slovenia, s-a dat smohta, asta ar fi spus că am eu reba, zusta te gibe, are ceartului, are o procesă de monacenta baza asta, ce dar e bit mohta, ce e ceva dar e absolut urat, cu edat, cu urat, cu urat, cu urat, cu urat, cu urat, cu urat, ხო, აქ მინდა და მელაპარაკა ესე პროექტში მონაწილე თანამშრომლებზე, რომლებიც მონაწილეობდნენ პირველ პროექტში და შემდეგ ეს თანამშრომლები, რომლებიც და კიდე სხვა ჩვენი კოლაბორატორები, რომლებიც მონაწილეობდნენ უკვე ამ მეორე პროექტში. Sunt atât de exaltat, ძალიან დიდ ბოდიშებით, იმ პირობას გაძლევთ, რომ 5 საათისთვის დაამთავრებ და გადავალ ფურშეთს. ორი მოხსენება, მომზადებულები არიან ახალგაზრდები. ერთი თანამშრომელი რაღაც შეძლოთ იყო, ის მოხსენება ამოვიღეთ. ია ძალიან მოკლედ და შემდეგ ბატონ გელას პროექტზე მოგახსენებთ ეკონომიკაზე. Ara, zustat, cu ceazul, cu ceazul, cu ceazul. Თქვენ ყველას კარგად მოგეხსენებათ, რომ საქართველოს, ზოგადად კავკასიას, ძალიან ბევრი მეცნიერი უწოდებს იმ გეოგრაფიულ ადგილად მოიხსენიებენ, სადაც პირველად მოხდა ვაზის გაშინაურება ან დომესტიკაცია. რას გულისხმობს თვითონ ეს ტერმინი დომესტიკაცია? ეს გახლავთ ევოლუციის პროცესში წინამორბედი ველური ფორმებისგან კულტურული ჯიშებისა და სახეობების ჩამოყალიბების დროში გაწეული ასე ვთქვათ პროცესი. ანუ უფრო მარტივად რომ ვთქვათ, ველური ვაზის ფორმებიდან კულტურული ვაზის ჯიშების ჩამოყალიბება. იმ ფორმების, იმ კულტურული ვაზის, რომელსაც ჩვენ მოვიხმართ დღეს და პატივს ვცემთ. Ratom შეიძლება რომ რაც აფუძველ გააჩნია უბრალოდ აი ამგვარ მოსაზრებას. საქმე მაშინ გახლავთ რომ უპირველეს ყოვლისა ამ ჰიპოთეზას ამტკიცებენ არქეოლოგიური მონაცემები, რომლებზეც არ შევჩერდებით, თქვენ ყველამ კარგად იცით და მოგეხსენება ჩულავერის გორის აღმოჩენის შესახებ. Გარდა ამისა, გარდა არქეოლოგიური მონაცემებისა, რასაკურველი არსებობს ისტორიული წყაროები, რომლებიც ამავე აზრზე არიან. Საბედნიეროდ დღეს ჩვენ მოლეკულურ გენეტიკაში და მოლეკულურ ბიოლოგიაში გვაქვს თანამედროვე ისეთი ექსპერიმენტალური მეთოდები, რომელიც საშუალებას გვაძლევს, რომ ყველა ლიტერატურაში აღწერილი აბსოლუტურად ყველა რაღაც გარკვეული შეხედულება თუ ჰიპოთეზა გადავამოწმოთ უშუალოდ ორგანიზმის გენომის დონეზე და დნმ-ის დონეზე, რასაც მივმართეთ ჩვენ ამ შემთხვევაში ველური ვაზის კვლევის დროს. ძირითადი მიზანი ჩვენი კვლევისა გახდათ კავკასიის ველური ვაზის გენეტიკური მრავალფეროვნების შესწავლა მათი ქლოროპლასტული დნმ-ის საფუძველზე. მეთოდზე არ შევჩერდები, ბატონო ვაჟან, დაძლებით მოგითხროთ მის შესახებ, ჩვენ სწავლობდით, უბრალოდ შეგახსენებთ, რომ ქლოროპლასტულ დნმ-ს, ეს არის დედისეული მემკვიდრეობის, ესე იგი მოლეკულა, რომელიც დედისეული მხრიდან გადასცემს მოლეკულას, და ვეძებდით აი კავკასიური ველური ვაზის ნიმუშებში მათ დნმ-ებს შორის არსებულ მსგავსებებსა და განსხვავებებს.
როდესაც მე ვამბობ კავკასიურს, გულისხმობ ველური ვაზის ნიმუშებს, რასაკვირველია საქართველოდან, სომხეთიდან, აზერბაიჯანიდან და ასევე თურქეთის ისტორიული საქართველოსთან ტაო-კლარჯეთის ტერიტორიიდან. Ai am pus revise de către cei care au licna, tăcut samotit, ce tău promet de vreo revizită, ce nu așteptăm, zădele să interesează de licna, mi-am pus nu așteptăm, DNA mișc obis mihedvit, chloroplastul DNA mișc obis mihedvit, oile cei care au licna vreo revizită, nimuși, dar forma în copa od haplotipat. Ma gramac să interesează de către tron, susta de gîve haplotipe, bătii copii anisini, răz ce nu așteptu proadrindel care proiepși culturul revizită. Ratom არის ეს მნიშვნელოვანი. Საქმე იმაში გახლავთ, რომ საერთოდ ცნობილია, რომ ევოლუციურ გენეტიკაში და ევოლუციურ ბიოლოგიაში მხოლოდ იმ შემთხვევაში შეგვიძლია გარკვეული დასკვნები გამოვიტანოთ, თქვა დომესტიკაციის შესახებ, როდესაც ჩვენ გვაქვს თანხვედრა ერთის მხრივ დნმ-ის მოლეკულებისა კულტურულ და ველურ ფორმებში და მეორის მხრივ თანხვედრა მათი აი ამ ჰაპლოტიპების გეოგრაფიული განაწილების თვალსაზრისით. Როდესაც ეს ყველაფერი ემთხვევა ერთმანეთს, ჩვენ შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ დომესტიკაციის ცენტრი სწორედ აი ამ გეოგრაფიულ არეალშია მოქცეული. Სწორედ ამგვარი პასუხები, შედეგები მივიღეთ ჩვენ, კერძოდ ჩვენ გვაქვს კულტურული ვაზის ჯიშები და ველური ვაზის ფორმები კავკასიის, რომლებსაც ახასიათებთ აბსოლუტურად ერთ და იგივე ჰაპლოტიპები, ანუ ერთი და იგივე წყობის ქლოროპლასტული დნმ-ი გააჩნიათ და ამავე დროს ემთხვევა მათი გეოგრაფიული ლოკალიზაციაც. Ეს პირდაპირ მიგვანიშნებს იმაზე, რომ ზოგადად კავკასიის რეგიონი ნამდვილად ალბათ როგორც ჩანს ნამდვილად არ მოხდა ვაზის ველური ფორმებიდან კულტურული სახეობების ჩამოყალიბება. Ზოგადად მინდა მოგახსენოთ ასევე, რომ ამ ტიპის კვლევები მნიშვნელოვანია არა მხოლოდ იმის გამო, რომ თქვათ ჩვენ საშუალება გვეძლევა ევოლუციური პროცესი აღვადგინოთ, ის სურათი როგორ მოხდა თქვათ ველურიდან კულტურული ჩამოყალიბება, არამედ იმითაც არის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ საშუალება გვეძლევა გვაქვს რა ვთქვათ ინფორმაცია ველური ფორმების სრული გენომის შესახებ, დნმ თავმოყრილობების შესახებ, საშუალება გვეძლევა რომ ეს ინფორმაცია გამოვიყენოთ ვთქვათ კულტურული ჯიშების სელექციისათვის, მათი რაღაც სხვადასხვა თვისებების გასაუმჯობესებლად, გულისხმობ იმას რომ საერთოდ ცნობილია რომ ველური ფორმები გაცილებით უფრო მდგრადები არიან სხვადასხვა მწერების მიმართ, დაავადებების მიმართ და ეს უკვე სამომავლო კვლევისაგან წარმოადგენდეს იქნება ჩვენ შეგვეძლება რომ რაღაც გარკვეული კვლევები ამ მიმართულებითაც წარმართოთ. Ეს გახლავთ კავკასიის ველური ვაზის დნმ-ის ჰაპლოტიპების გეოგრაფიული განაწილება, თითოეული ნიშნული ფერის მიხედვით შეესაბამება ქვემოთ მოცემულ ჰაპლოტიპებს. Თქვენ ხედავთ, რომ ცენტრალური ჰაპლოტიპი ეს არის მესხური მწვანე შარდონეს ჰაპლოტიპი. განაწილებული არის კვლევის მთელს პერიმეტრზე, ანუ შავი ზღვიდან კასპიის ზღვამდე და დომინირებს, ეს არც არის გასაკვირი, იმიტომ ეს არის ცენტრალური ჰაპლოტიპი როგორც კულტურულებში, ასევე ველურებში, რადგანაც ყველა სხვას დანარჩენს, ასე ვთქვათ, საბუძველი დაედო. დასკვნის სახით მინდა გითხრათ, რომ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის ჰაპლოტიპები, ჰაპლოტიპები, ასე ვთქვათ, რომლებიც აღმოჩენილი იქნა კულტურული ვაზის შემთხვევაში, ჩვენ ნახეთ ველურ ვაზში და ეს გარდა ამისა ასევე ის, რომ ველური ვაზები კავკასიის გამოირჩევიან უნიკალური დნმ თანმიმდევრობით, რქაწითელის ჰაპლოტიპით ეგრეთ წოდებულით და ასევე მათ აქვთ მაღალი დონის გენეტიკური მრავალფეროვნება, მათთვის დამახასიათებელი, რომელიც წარმოდგენილია აი ამ სამ დანარჩენ ჰაპლოტიპში. Ai ეს რუკა თქვენი შემდეგი გაჩვენათ პოპატონა თენგიზმა, დებლიჯის ცნობილი რუკა, რომელიც გამოიყენება უმაღლეს სასწავლებლებში, აი ამ რუკით ასწავლიან. ბატონა თენგიზმა დაცულებით ახსნა, ასე ვთქვათ, აქ მოცემული გზები, რომ სავარაუდოდ ესე იგი ავტორის აზრით დომესტიკაცია მოხდა კავკასიაში და შემდგომ უკვე აქედან ჯერ ეგვიპტეში და შემდეგ ევროპის ქვეყნებში გავრცელდა კულტურული ვაზი. ჩვენს მონაცემებზე დაყრდნობით, იმ მონაცემებზე, რომელიც გვაქვს მიღებული კულტურულ ვაზებზე ერთის მხრივ და მეორეს მხრივ კავკასიის ველურ ვაზებზე, ასე ვთქვათ, გავბედეთ და ცოტა კორექტივი შევიტანეთ დებიჯის აი ამ რუკაში და მოგახსენებთ კონკრეტულად რა ცვლილება შევიტანეთ. დებიჯის ვერსიით კულტურული ვაზის გავრცელება კავკასიიდან, ვთქვათ, ევროპაში მოხდა ხმელეთის საშუალებით. ჩვენ ვფიქრობთ, რომ სავარაუდოდ ეს უნდა მომხდარიყო, შეიძლება ხმელეთითაც მოხდა, მაგრამ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ასევე მოხდა ზღვის საშუალებით და მოგახსენებთ რატომ.
საქმე იმაში გახლავთ რომ რქაწითელის ქალოტიპი რომელიც არის უნიკალური და ხდება მხოლოდ ქართულ კულტურულ ვაზის ჯიშებში და არსაც ვაგამ სოფლიოში და ასევე იგივე რქაწითელის ქალოტიპი რომელიც ხდება მხოლოდ კავკასიური ველური ვაზის შემთხვევაში ლოკალიზებული არის აი ამ წერტილში ეს აი ამ გეოგრაფიულ წერტილში ეს გახლავთ ეგრეთ წოდებული ალაზანის კერა, ალაზნის კერა ვაზის ფორმაციისა, კულტურულ ვაზის გულისხმობ ცხადია. ეს ჰაპლოტიპი არსაც ვაგან ჩვენ სოფლიოში არ ხვდება. მაშინ როდესაც დანარჩენი სამი ჰაპლოტიპი ჩვენ ხვდება სოფლიოს კულტურული ვაზის ჯიშებში და ასევე ხვდება კავკასიის სხვა ველური ვაზის ფორმებში. ანუ ჩვენ ვფიქრობთ, რომ სავარაუდოდ რომ მომხდარიყო, ვთქვათ, კულტურული ვაზის ჯიშების გატანა ხმელეთით, მაშინ გატანილი იქნებოდა რქაწითელით, მაგრამ რატომღაც რქაწითელი არ არის, არ ხვდება არსაც სხვაგან. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს ამ ჯიშების გატანა მოხდა სვით და სავარაუდოდ ეს უკავშირდება აი ბერძნულ კოლონიებს, რომელიც ბრალად იყო კოლხეთის პირას და შესაძლებელია უკავშირდებოდეს უფრო გვიან პერიოდს არგონავტებს. ეს კვლევა დაიბეჭდა შარშან ევროპაში. მინდა გითხრათ, რომ აი ამ რუკის ასე ვთქვათ, მცირედი მოდიფიკაციის საშუალების უფრესად უფლება თავად დებრიჯმა მოგცა. ჩვენ კონდა მასთან მიმოწერა და ის დათანხმდა, რომ ეს გამოგვეკონებინა შეცვლით სახით მისი რუკა. ეს გახლავთ იმ მეცნიერთა ჯგუფების ჩამონათვალი, რომელიც ამ კვლევაში იღებდნენ მონაწილეობას. ქართველი მეცნიერები, ბატონ თენგიზის ხელმძღვანელობით, ასევე სომეხი მეცნიერები და აზერბაიჯანელი მეცნიერები, ასევე ამერიკელი მეცნიერები ერთ-ერთ ქალბატონზე მინდა თქვენი ყურადღება გამამახვილო, კერძოდ პროფესორ შაალზე. პროფესორი ბარბარა შაალი გახლავთ ჩვენი ამერიკელი კოლაბორანტი, რომელიც არის კოლაბორანტების მხრიდან ასე ვთქვათ ხელმძღვანელი აი ამ კვლევის leading person-ი, რასაც ჰქვია. ის მოღვაწეობს ვაშინგტონის უნივერსიტეტში, ქალაქ სენტრულში, გახლავთ მერიდელი ჩირდების პროფესორი. ძალიან ცნობილი სპეციალისტი არის ევოლუციური ბიოლოგიის დარგში. გარდა ამისა, გახლავთ ამერიკის მეცნიერებათა აკადემიის ვიცე-პრეზიდენტი და პრეზიდენტ ობამას მრჩეველთა საბჭოს წევრი. ძალიან პატივცემული და სახელოვანი ქალბატონია, გარდა იმისა, რომ არის ძალიან ცნობილი პროფესორი. მინდა გითხრათ, რომ რომ არა პროფესორ შაალის მხარდაჭერა, რასაკვირველია, ჩვენ გაცილებით უფრო გაგვიჭირდებოდა აი ამ დებატების კვლევების ჩატარება. ძალიან უყვარს და პატივცემს ქართველებს. ძალიან გვიამაყება, რომ მასთან კოლაბორაციას ჩვენ დღესაც ვაგრძელებთ. და მინდა მოგახსენოთ, უფროსად გაჩვენოთ ჩვენი ექსპედიციებიდან რამოდენიმე ფოტო. მოგეხსენებათ, სანამ ვთქვათ მივიდოდით ექსპერიმენტებამდე, უშუალოდ დნმ-ის კვლევამდე, საჭირო იყო ამ ყველაფრის მასალების მოგროვება და წლების განმავლობაში არაერთი ექსპედიცია ჰქონდა, მე ავარჩი ესეთი შედარებით უფრო სამახსოვრო ფოტოები. აი ეს ფოტო, რომელსაც ახლა თქვენ ეკრანზე ხედავთ, ჩვენ აქ ვართ ბატონ თენგიზი, ჩვენი ერთ-ერთი თანამშრომელი. პირველად წავედით ველური ვაზის მოსაძიებლად გარდაბნის აღკვეთილში და მინდა გითხრათ, რომ ეს იყო წლების წინ, ეხლა აღარ მახსოვს რამდენი წლის წინ, ძალიან კარგი მასალა ჩამოვიტანეთ იქიდან. საქართველოს გარდა, რასაკვირველია, კავკასიის ველური ვაზის ნიმუშების მოსაპოვებლად ორჯერ გახდით თურქეთში, ტაო-კლარჯეთის ტერიტორიაზე. ეს გახლავთ, ეხლა იქნება სურათი. შავშეთის ხეობის ველური ვაზი, თქვენ შეიძლება არჩანშორიდან ხედავთ მდინარეს, ეს არის შავშეთის წყალი და დიდ ხეს, რომელიც არის რეალურად ლევის ხე, აბსოლუტურად დაფარული ველური ვაზით. რომ შეხედათ, გონიათ, რომ ეს არის ველური ვაზი, მაგრამ რეალობაში ეს არის ლევის ხე, რომელზეც უბრალოდ გადაფარებული არის ეს ველური ვაზი. ეს ნიმუში ჩვენ პირველად ჩამოგვიტანა ბატონმა არნოლდმა გეგეჭკორმა, ძალიან დიდი მადლობა მას ამისთვის და შემდეგ ჩვენი ორივე ექსპედიციის დროს შევძელით და მივაგერით ამ მცენარეს ჩამოვიტანეთ. ეს გახლავთ ასევე თურქეთის ნიმუში, აქაც სამწუხაროდ ალბათ არ გამოჩნდება, აი აქ აი ბროწეულზე არის ასული ველური ვაზი და ზემოთ კლდის თავზე ჩანს ახიზას ციხე, რომელიც არის ასე ვთქვათ კარიბჭე არტანოჯი ციხესიმაგრისკენ. საერთოდ მინდა გითხრათ, რომ ველური ვაზის ის ნიმუშები, რომელიც ჩვენ ჩამოვიტანეთ თურქეთიდან,
unikalური ნიმუშები არამხოლოდ იმის გამო, რომ თქვათ თურქეთიდან არის ჩამოტანილი, არამედ იმიტომაც, რომ დღეს ძალიან ბევრი მათგანი ფიზიკურად ბუნებაში აღარ არსებობს იმ ცნობილი მოვლენის გამო, რასაც ქვია თურქული კაშხლები. Ik ძალიან ბევრი ადგილას აიდა ჩვენ ნიმუში გვაქვს ჩამოტანილი დღეს დატყორვა დაწყებული და რეალურად ამ ნიმუშების პოვნა უკვე აბსოლუტურად შეუძლებელია. Ასე რომ თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ის კოლექციები, რაც გვაქვს ჩვენს ლაბორატორიაში ამ ნიმუშების დნმ თანმიმდევრობების სახით, არის აბსოლუტურად ფასდაუდებელი და უნიკალური. Მართალია დიდი რაოდენობით არ გვაქვს, მაგრამ ექსპერიმენტალური მოლეკულური ბიოლოგია ჩვენ ბაზრებს იმის საშუალებას, რომ გამრავლება მოვახდინოთ აი ამ დნმ-ის თანმიმდევრობებისა. Ესეც გახლავთ ექსპედიციის ფოტო. ეს არის მდინარე ალაზნის ველური ბაზი. Ქალბატონ მაია ახალკაცთან ერთად გახდით ექსპედიციაში. ქალბატონმა მაია ამას ფასდაუდებელი დახმარება გაგვიწია იდენტიფიცირებაში ამ ველური ბაზით. დიდი მადლობა დარბაზში ხედა ქალბატონ მაიას. ასევე მდინარე იორის ველური ბაზი და ეს ექსპედიცია გენეტიკური ტიპები არიან, ხო? ახლოს რომ მე მათთან ჩავედი და ვფიქრობდი, რომ წამიყვანდნენ სადღაც დღეში, ჩვეულებრივი კლასიკური ექსპედიცია იქნებოდა, მაგრამ აღმოჩნდა, რომ მათ ძალიან ესეთი, ასე ვთქვათ, ჭკვიანურად აქვთ მოწყობილი ყველაფერი. მთელი ეს კოლექცია, რაც ოდესმე რაიმე ექსპედიციიდან ჩამოუტანიათ, აქვთ უნივერსიტეტის ინსტიტუტის უფროსთანაც საკოლექციო ნაკვეთზე გაშენებული და როდესაც მაგალითად ჩავედი მე და გადამიყვანეს ორნამენტში და კოლექციიდან აღიღეთ ეს ველური ვაზი. ამიტომ კოლექციის შექმნა არის ძალიან ისეთი საშუალო და საჭირო საქმე. აი ეს გახლავთ ძალიან მოკლედ ჩვენი კვლევების შესახებ. Ძალიან დიდი მადლობა, იმედი მაქვს, რომ არ გადაგყალეთ. ეს ბოლო ის არის ხო? ბოლო იყო ასეთო იყო. აი, აზერბაიჯანი. ეკუთრა ბაქოში. ჩო. მოგესალმებით, მე გახლავართ ეკა მიქელაძე, მიკროორგანიზმთა გენომიქსის ლაბორატორიის ხელმძღვანელი ამჟამად. ეს ლაბორატორია ფაქტურად დაარსა ბატონმა გელა თევზაძემ და მე მინდა მოკლედ ვისაუბრო ასევე მის მიერ, ესე ვთქვა, დაფუძნებული სამოდელო სისტემის, საფუარი სამოდელო სისტემის შესახებ, ვინაიდან ჩემი აზრით ეს ძალიან საინტერესო მეთოდია მოლეკულურ გენეტიკაში და ფაქტურად ახალი სიტყვა საქართველოში. ჩვენი წევრები არიან, სამი წევრი ყავს ამ თუთას ლაბორატორიაში, ჩემს გარდა ნანა კუნელაური და ვეფხია ფილაური. იმაზე მეტი საუბარი ნამხელა წინსვლა მოხდა ფაქტურად ბოლო 60 წლის განმავლობაში, აღარ დავამატებ ამაზე არაფერს. დაგროვდა უშველებელი მასალა, ძალიან რთულია დიდ გენომებთან მუშაობა, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში ეს არის შედარებით პატარა გენომები და მე ვისაუბრებ იმაზე, რატო მოხერხებული სწორედ საფუარის გამოყენება მოლეკულურ ბიოლოგიაში. სამოდელო ორგანიზმები შეიძლება იყოს სხვადასხვა, შეიძლება იყოს პროკარიოტი, ყველაზე ფართოდ გავრცელებული ეს არის ეკოლი, ეს შეიძლება იყოს მწერი, შეიძლება იყოს ძუძუმწოვარი. მაგრამ მე მინდა და მათი გამოყენება მრავალმხრივია, ეს არის გენეტიკა, ბიოქიმია, ფუნდამენტალური ბიოლოგია, ადამიანის დაავადებები, განსაკუთრებით აი კონკრეტული გენები, რომელიც კონკრეტულ დაავადებებთან არის დაკავშირებული, მათი შესწავლა სამოდელო სისტემებში მიმდინარეობს. ჩვენ შემთხვევაში ჩვენი პროექტი, რომელიც უნდა განხორციელდეს, ეს არის ჰერბიციდ მდგრადი გენების ანალიზი ვასსა და ხორბალში საფუარის სამოდელო სისტემის გამოყენებით. ეს იყო ბატონი გელა თევზაძის დაწერილი პროექტი, რომელიც დაფინანსდა რუსთაველის ფონდის მიერ და ჩვენ ვაპირებთ, ესე ვთქვათ, მის საქმის გაგრძელებას და ამ პროექტის განხორციელებას, ასე რომ ჩვენი სამოდელო სისტემა ბიოტექნოლოგიის სფეროს ეხება. რატომ საფუარი, რატომ არის საფუარი გამორჩეული სამოდელო სისტემა? ჯერ ერთი ეს არ არის პათოგენური,
როგორც დავუშვათ იკოლის შემთხვევაში და სხვა პროკარიოტების შემთხვევაში მეტი სიფრთხილეა საჭირო. Ხასიათება სწრაფი ზრდით, ისე როგორც ყველა მიკროორგანიზმი, კარგად შესწავლილი გენეტიკური სისტემა, რადგან ეს იყო პირველი გენომი, რომელიც დასეკვენირდა. Გარდა ამისა, ეს არის მიკროორგანიზმი, მაგრამ არის ეუკარიოტი, აქვს ბირთვი და შედარებით მაღალი დონის ჰომოლოგიით ხასიათდება იგივე მაღალ ეუკარიოტებთან შედარებით, იგივე ადამიანის გენომთან შედარებით. ამიტომ არის ძალიან მოხერხებული ადამიანის დაავადებების შესწავლა საფუარში. Მას გააჩნია ტელომერები, ცენტრომერები და შესაბამისად სტრუქტურების კვლევისთვის არის ძალიან მოხერხებული. Გარდა ამისა, ის ხასიათდება ჰაპლოიდური და დიპლოიდური უჯრედებით და ძალიან საინტერესოა, ასე ვთქვათ, გენეტიკური გადაჯგუფება ხდება მიტოზური და მეიოზური დაყოფის დროს და სწორედ ამას იყენებენ ამ მოვლენას მოლეკულური გენეტიკოსები საფუარის გამოყენებისას. Ერთ ცოტას ეს არის ძალიან მარტივი და იაპი და ძალიან მარტივი სამანიპულაციო ობიექტი. Მისი გენომი, ესე იგი, შეიძლება როგორც ახსენე უკვე ჰაპლოიდური უჯრედებისგან შედგებოდეს და ასევე დიპლოიდური უჯრედებისგან. Ტიპიური კვლევების საფუარის გამოყენებით ეს არის ტრანსკრიპტოსომის შესწავლა ხდება ინტენსიურად, ასევე გენების ფუნქციის შესწავლა, მათში მუტაციის შეტანით, კონკრეტულ გენებში მუტაციის შეტანით და ამჟამად არსებობს უამრავი ხაზი, რომელიც თითქმის ყველა საფუარში არსებულ გენთან დაკავშირებულ მარკერებს ან თაგებს ატარებს და ადვილი შესარჩევია ის ხაზი, რა გენზეც აპირებს კვლევარი მუშაობას. ასევე საერთოდ მინდა აღნიშნო ჰიბრიდული მეთოდები საფუარის, რომლის საშუალებითაც შესაძლებელია ცილა გენის ურთიერთქმედების შესწავლა. ეს არის ერთი ჰიბრიდული მეთოდი, ცილა ცილის ურთიერთქმედების შესწავლა, ეს არის ორი ჰიბრიდული მეთოდი და ცილა RNA-ის ურთიერთქმედების შესწავლა. ასევე სინთეტური ლეტალების საშუალებით ფუნქციონალური ანალიზი ცილების. Საფუარის, ახლა მოკლედ საფუარის გენომის შესახებ, რითია ეს საინტერესო. ის შეიცავს 16 ქრომოსომას, მიტოქონდრიულ გენომს და ორი მიკრონის ზომის წრიულ პლაზმიდას. Საფუარის ქრომოსომები, როგორც ვახსენე, შეიცავენ ცენტრომერებს და ტელომერებს, რაც წარმოადგენს მათ მსგავსებად მაღალ ეუკარიოტებთან. Ჰაპლოიდური უჯრედის გენომი შეიცავს დაახლოებით 15500 კილოფუძე გენომს, სიდიდის გენომს. აქედან 6183 დაახლოებით operating frame ღია წაკითხვის ჩარჩო წარმოადგენს, საიდანაც მხოლოდ 3.8%-ია ინტრონები. ამ სქემაზე არის ნაჩვენები საფუარის გენომის და სხვადასხვა ხაზების დავისებურებები. აი ამ შემთხვევაში არის ხაზი, რომელშიც არის მიტოქონდრიული DNA-ის დელეცია, ეს ამას ნიშნავს ზუსტად. ამ შემთხვევაში არის პლაზმიდას დელეცია, ეს არის your favorite gene, ასე აღინიშნება ამ გენის დელეცია. ამ შემთხვევაში ეს wild type-ი, ანუ ველური ტიპის ხაზი ნიშნავს, რომ პირიქით ეს გენი შენარჩუნებულია, ეს მიტოქონდრიული DNA-ი და ეს წრიული DNA-ი. Საფუარის ხაზები არის ძალიან მრავალფეროვანი. ისინი შეიძლება იყოს სინთეზირებული ლაბორატორიაში და ასევე შეკვეთილი კომერციულად. როგორც უკვე ვახსენე, ძალიან დიდი მრავალფეროვნებაა. იქიდან გამომდინარე, რა გენზე მუშაობა გინდა, შეგვიძლია შევუკვეთოთ შესაბამისი ხაზი, სადაც ეს გენი არის დაკავშირებული რაიმე მარკერებთან ან თაგებთან. მაგალითად, ეს 288 არის ტიპიური ხაზი საფუარის გენეტიკაში, მაგრამ სიტყვაზე არ ვარგა მიტოქონდრიული DNA-ის შესასწავლად. Თუ სამგერად სამაგისოდ კარგი ეს D273-10B ხაზი. Რა არის საინტერესო საფუართან დაკავშირებით? მათ, ისე როგორც მაღალ ეუკარიოტებს, ახასიათებს მსგავსი სასქესო უჯრედებისა A და alpha ტიპის ჰაპლოიდური უჯრედები, რომელსაც შეუძლია შეერწყან ერთმანეთს და წარმოქმნან დიპლოიდი. ეს დიპლოიდი უჯრედი
თავისხრევ საკვები არის კარგი საკვები არის შემთხვევაში იყოფა ჩვეულებრივ ვეგეტატიურად დაკვირტვით ხოლო საკვებ არეში აზოტის და გლიკოზის ნაკლებობის შემთხვევაში აი აქ უფრო კარგად ჩანს ეს პროცესი მას შეუძლია წარმოქმნას ეგრეთ წოდებული 4 ასკუსი, 4 სფორა. ანუ ამ შემთხვევაში მიდის მეიოზური დაყოფა და ეს ასკუსი დაფარულია ესეთი კრივი გარსით და ეს სფორები არის მიძინებულ მდგომარეობაში. ეს არის საფუარს ერთ-ერთი თავდაცვის მექანიზმი. მაგრამ ამ დროს მიმდინარეობს ძალიან საინტერესო გენების გადანაწილება, რომელსაც იყენებენ ეს კროსინგოვერი, რომელსაც მოლეკულურ გენეტიკოსები იყენებენ თავის კვლევებში. Da, ეს tetradis 4 სპორის წარმოქმნაზე არის დაფუძნებული ეგრეთ წოდებული tetradული ანალიზი, რომელიც არის რუტინული პროცედურა საფუარის გენეტიკოსის ლაბორატორიაში, ესეთი ტიპის ხელსაწყო, სადაც ცენტრში მოთავსებულია პეტრის თასი ამოყენებული. Ესეთი მინის წკირით ხდება ამ tetradis მოცილება აგარიდან გადატანა შემდეგ პეტრის თასზე ეს tetradები ლაგდება ხაზობრივად და შემდეგ განცალკევდება ესე განცალკევდება და იქიდან გამომდინარე რომელ tetradში რომელი გენი მოხვდა მეიოზური დაყოფის შედეგად ის გადაირჩევა შესაბამის საკვებ არეში. დაუშვათ ეს ისეთი ხაზი იყო, რომელიც შეიცავდა რეცესიულ და დომინანტურ ჰისტიდინის გენს. და აი ქვევით მეოთხე ტეტრაში, მეოთხე სპორაში თქვენ ხედავთ, რომ ორივე ეს ჰისტიდინის გენი მოხდა რეცესიული. ამიტომ ეს ესეთი ტიპის საფუარის კოლონია არ გაიზრდება. და თქვენ ხედავთ გამოტოვებულ ადგილებს, ეს ზუსტად მაგას ნიშნავს, რომ ამ შემთხვევაში აღმოჩნდა ისეთი გენების გადანაწილება, სადაც მოხდა სურეცესიული გენები, ხოლო ის კოლონიები, რომელიც გაიზარდა, ის აუცილებლად დომინანტური ჰისტიდინის გენის მატარებელია. ეს არის ტიპიური, ესე ვთქვათ, სასელექციო საფუარის სასელექციო სისტემა, რომელიც ძალიან ფართოდ გამოიყენება საფუარის გენეტიკოსების მიერ. Ანუ ეს tetradები არსებობს 4 ტიპ კლასის, რომელიც მიიღება აი სიტყვაზე ADD, BDD და პატარა დომინანტური და რეცესიული მარკერების მიმართ ჰეტეროზიგოტური ჰიბრიდებიდან. ეს არის parental type, non-parental type და tetra type. აქ აღარ შევჩერდები როგორი პროცესები მიმდინარეობს, ან ფაქტორად გენების რეკომენდაცია მიმდინარეობს დიპლოიდურ უჯრედებში, როცა ის tetradად იშლება და მიიღება აი ეს მარკერები სხვადასხვანაირად გადანაწილებულ ვარიაციებში. ეხლა მოკლედ გავჩერდები საფუარის ჰიბრიდულ მეთოდებზე. აქ ძალიან საინტერესოა ჩემი აზრით. ერთი ჰიბრიდული მეთოდი არის ქვევით მოყვანილი, ორი ჰიბრიდული ზევით, რაღაც ისე პირიქით იყოს სურათზე. ერთი ჰიბრიდული მეთოდი ეს არის, როცა მკვლევარს უნდა ცილა DNA-ის ურთიერთქმედების შესწავლა. ეს არის საინტერესო ისეთი მნიშვნელოვანია ისეთ პროცესების შესწავლის დროს, როგორც არის ტრანსკრიფცია, DNA repair, შეკეთება, რეპლიკაცია, რეკომბინაცია, გვაინტერესებს რამდენად ცილა უერთდება ამ DNA-ის კონკრეტულ უბანს. ეს ჩვენთვის საინტერესო ცილა დაკავშირებულია activation domain-თან და თუ ეს კავშირი შედგა DNA-ს ცილის კავშირი, მაშინ მაუწყებელი ეს reporter gene, მაუწყებელი გენის ექსპრესია ხდება და ეს ამ სასელექციო სისტემაზე აუცილებლად გამოჩნდება. ხო, ფაქტორად ეს შესახებ. ორი ჰიბრიდული მეთოდი წარმოადგენს ცილა-ცილის ურთიერთქმედების შესწავლას. ამ შემთხვევაში ცილის ჩვენ საინტერესო ცილის ფრაგმენტს უკავშირებენ კლონირების საშუალებით მიღებულ ამ ცილის ფრაგმენტს უკავშირებენ activation domains, ასევე გალის binding domain-თან არის დაკავშირებული ასევე მეორე ცილის ფრაგმენტი და თუ ეს ორი ცილის დაკავშირება მოხდა, ანუ დავუშვათ ეს ცილები არის ჩართულები რაიმე სასიგნალო სისტემაში,
მაშინ ხდება მაუწყებელი გენის ექსპრესია. Თავშოთ ესა გვაქვს. ეს არის იგივე ჰისტიდინის გენი, ანუ თუ ეს აქტივაცია ამ გენის მოხდა, ეს საფუარი გაიზრდება ჰისტიდინზე. Თუ არ გაიზრდება, ესე იგი ეს ცილა-ცილა ურთიერთქმედება არ მოხდა, ესე იგი ამ ცილას ეს ფუნქცია არ აქვს. Ამ კონკრეტულ ცილასთან ურთიერთქმედებას. Ამას ეფუძნება ეს ორჰიბრიდული მეთოდი. Გადავალოდეთ. Ესე თუ დასმის თუ გავაკეთო, ეს საფუარის მეთოდები არის ძალიან მარტივი მოხერხებული, მაგრამ ესე ვთქვათ, თავის გარკვეულ ნაკლოვანებებს ეს მეთოდიც ატარებს. Ერთ-ერთი ნაკლოვანება არის ეს პროცესები მიმდინარეობს საფუარში და არა ინ ვივო ბიოლოგიურ მოდელში და აუცილებლად საჭიროებს გადამოწმებას ინ ვივო ბიოლოგიურ მოდელში. Გარდა ამისა, ეს ცილები, რომელიც შეიძლება გამოიკვლიოს, არის ბირთვული ცილები და მაგალითად მემბრანული ცილების გამოკვლევა რთული ამ შემთხვევაში. Და ხანდახან იძლევა მცდარ პოზიტიურ პასუხს. Დაუშვათ, ავტოაქტივაცია ხდება ამ ბაიტის ელემენტის და პრინციპში ყოველთვის სასურველია, რომ გადამოწოდეს ტრადიციულ მეთოდებით, ეს არის იმუნოპრეციპიტაცია ან ქრომატინის იმუნოპრეციპიტაცია. Ახლა მე მინდა მოკლედ შევჩერდე იმ პროექტზე, რომელიც ამ მეთოდის გამოყენებით ჩვენ და გავახორციელოთ. ეს არის ჰერბიციდების მიმართ მრძოლობის გამომწვევი გენების ანალიზი ვაზსა და ხორბალში საფუარის სამდელო სისტემის გამოყენებით. ორი სამიზნე გენია ჩვენ შემთხვევაში, რომელიც ჩვენ და ვაზიდან და ხორბლიდან გადავიტანოთ საფუარში. Და ნახოთ რა აი ამ სასელექციო არეზე, რომელიც შეიცავს უბრალოდ ამ ჰერბიციდებს, გადავარჩოთ ჰერბიციდრადი გენები. ეს არის კოენზიმ A კარბოქსილაზას გენი და რძემჟავა სინთაზას გენი. ეს ორი არის ამ ჰერბიციდების სამიზნე გენი, რომელიც ჰერბიციდები მათ ინჰიბირებას ახდენენ და ამიტომ არის უბრალოდ ეს გენები არჩეული. Ამ პროექტის მთავარ მიზანს, როგორც მოგახსენეთ, წარმოადგენს საქართველოში არსებულ ენდემურ და ინტროდუცირებულ ხორბლის ვაზის და ხორბლის ჯიშებში ჰერბიციდების მდგრადობის გამომუშავება. ამ მდგრადი გენების გამოყენება მერე შესაძლებელია სასელექციო სისტემებში. ეს პროექტი დაფუძნებულია ბატონ გელა თევზაძის და მისი ჩიკაგოში ჯგუფის მიერ განხორციელებულ ექსპერიმენტებს ეფუძნება. აქ არის ეს ქიმერული პლაზმიდა წარმოდგენილი საფუარში გადატანილი ხორბლის აცეტილკოკარბოქსილაზას გენის. ჩვენ გამოვიყენებთ მსგავს მოდელს. მადლობთ ყურადღებისთვის.